ჩვენს ბავშვობაში, მაშინ როდესაც ჩვენ სწავლობდით, ბულინგი ესეთი მძაფრი არ იყო. არსი ალბათ არ იცვლება დღესაც, ხომ? მაგრამ თუ ვისაუბრებთ და შევადარებთ სიმძაფრეს დღეს, რატომღაც ეს ბულინგი უფრო მძაფრ ფორმას იღებს. ეს უკავშირდება, მაინც ვფიქრობ, აი ამ პირველ რიგში სოციალური ქსელის ხელმისაწვდომობას. ვფიქრობ, რომ ეს არის კომპლექსური პრობლემა, ეს არ არის პრობლემა მხოლოდ ბავშვების, მათ ეს ბულინგი ერთმანეთის დაცინვა ან დამცირება არის სიზმრებად. ისინი სადღაც ხედავენ მაგალითებს, ისინი ამ საქციო სწავლობენ სხვისგან და ეს არის პირველი პრობლემა. თუ გავავლებთ პარალელს ან შევადარებთ, ხომ, 90-იანებს და დღევანდელობას, რატომღაც მეჩვენება, რომ დღეს ბავშვები უფრო სასტიკები არიან. მე ვფიქრობ, არა შედეგს უნდა ვებრძოლოთ, არამედ მიზეს გამომწვევს და ეს მიზეზები კი იმალება საზოგადოებაში, უფროს თაობაში, მშობლებში, გარემოცვაში.